დღეს გავრცელდა ადამიანის უფლებების შესწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის განცხადება, რომელშიც თემირლა მაჩალიკაშვილის მკვლელობის საქმეზეა საუბარი. EMC საქმის მასალებს გაეცნო და გარკვეული გარემოებები გამოკვეთა, რომლებიც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს კითხვის ნიშნებს უჩენს გამოძიების მიმდინარეობასთან დაკავშირებით. EMC-ის განცხადებით, მიმდინარე გამოძიება ფორმალური, არაეფექტიანი და ილუზორულია. შეგახსენებთ, რომ თემირლა მაჩალიკაშვილს სასიკვდილო დაზიანება თავის არეში მიაყენეს, გამოძიების მიმართ კითხვები მალევე გაუჩნდათ ოჯახის წევრებსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. ამასთან მალხაზ მაჩალიკაშვილი უკვე სამი წელია გამოძიების სამართლიანად ჩატარების მოთხოვნით აქციებს მართავს. თამარ მიქელაძე, EMC-ის იურისტი, შემოგვიერთდება და დეტალურად განვაგრძობთ თემაზე საუბარს. თამარ, გესმის ჩვენ? თამთა მიქელაძე, შევასწორო. თამთა, გესმის ჩვენ? ბოდიში. მოგესალმებით. კი, მე ასალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი და დავიწყოთ პრინციპში საუბარი პირდაპირ იმ გარემოებებზე, რომლებიც თქვენ გამოკვეთეთ. ხო, აიმიტომ რომ გაიცანით დოკუმენტებს, ჩვენ ნახეთ რამდენიმე სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოზე თქვენი აქცენტები იმასთან დაკავშირებით, თუ რა დაინახა EMC-მ ახალი და მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ რომ მოგვიყვეთ რა ახალი გარემოებები ნახეთ. როგორც თქვენთვის არის ცნობილი, 10 იანვარს პროკურატურამ ჩვენ გაგვაცნო საქმის საიდუმლო მასალები, რომელსაც ორი წლის განმავლობაში არ ვიზიარებდნენ. ეს იყო მეტწილად სპეცრაზმელების და სუწის რამდენიმე თანამშრომლის გამოკითხვის ოქმი. უნდა ითქვას, რომ ჩვენ ქონა მოლოდინი, რომ წვლომა გვექნებოდა სახელმწიფო საფრთხობის სამსახურის სხვა მასალებსაც, მათ შორის სპეცოპერაციის ჩატარების შესახებ დასაბუთებულ გადაწყვეტილებაზე, ასევე სპეცოპერაციის წერილობით გეგმაზე, ინსტრუქციებზე, რომელიც უნდა გაცემულიყო სპეცრაზმელებისთვის და ასევე ანგარიშვალდებულების დოკუმენტებზე. თუმცა როგორც პროკურატურას და სუს შორის კომუნიკაციით დადასტურდა, ასეთი წერილობითი დოკუმენტები არ არსებობდა და რამდენიმე თვის წინ სუსის მაღალი თანამდებობის პირების დაკითხვის ოქმებიც ამასვე აჩვენებდა, რომ ისეთი მნიშვნელოვანი სპეცოპერაციების, ისეთი მნიშვნელოვანი ღონისძიების დაგეგმვის დროსაც კი, როდესაც ხდება რეპრესიული აპარატის მასშტაბური გამოყენება და არსებობს ადამიანის უფლების დარღვევის ძალიან მაღალი რისკები, სუს არ აქვს ანალიზის, პრევენციის და მონიტორინგის შესაბამისი პროცედურები და არც გაწერილი მექანიზმები. ამიტომ ეს იმ თავით უკვე მიანიშნებდა სპეცოპერაციის დაგეგმვის დროს არსებით ხარვეზებზე. თავად სპეცრაზმელების ჩვენებებიდან, მათ შორის იმ სპეცრაზმელების ჩვენებებიდან, რომლებმაც სროლა განახორციელა თემილა მაჩალიკაშვილის ოთახში, არაერთი ხარვეზი გამოვდინდა გამოკითხვის პროცესში, მათ შორის ამ ასე ვთქვათ, პროკურატურას არ აქვს დაზუსტებული თუ როგორ მოხდა და რა ადგილიდან მოხდა ხელყუმბარის აღება, ან და ფლობდა თუ არა თემილან მაჩალიკაშვილი ტელეფონს და ვთქვათ, სად იყო ის, რატომ მოხდა ხელყუმბარისთვის ადგილის შეცვლა და მე გაგიზიარებთ სპეცრაზმელის გამოკითხვიდან სწორედ იმ ნაწილს, სადაც ის უთითებს, რომ თავდაპირველი მდგომარეობა მან ხელყუმბარა შეუცვალა, სხვა ადგილას დადო და ამის შემდეგ მოხდა განაღმა ხელყუმბარის. თამთა, კითხავთ აქვე თუ შეიძლება, ანუ ეს ხელყუმბარის ფაქტორი იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც დღეს მალხაზ მაჩალიკაშვილმაც გამოასალკე ვაი ამ ჩვენებებიდან და ფაქტებიდან. მალხაზ მაჩალიკაშვილი ამბობს, რომ ხელყუმბარა შემოტანილია საერთოდაც გარედან და ხელყუმბარა თემილანს არ ქონდა და საუბრობს გაბრიელ სალოსის ფაქტორზე, რომ მისამართი შეფუთვაზე ეწერა გაბრიელ სალოსისო. თქვენი აზრით, ანუ რა კავშირი შეიძლება ვნახოთ აი ამ ორ სპეცოპერაციას შორის, პანკის სპეცოპერაციას და გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მომხდარი სპეცოპერაციას შორის? ან რატომ ახსენა ეს ფაქტორი? აქამდე საქმის გარშემო შეკრებილი მტკიცებულებები, ისე როგორც ხელყუმბარის ჩხრეკის და ამოღების პროცედურა, ჩვენც გვიჩენს იგივე ეჭვებს, რომ იმისთვის, რომ სუს გაემართლებინა ზალის გამოყენება თემილა მაჩალიკაშვილის მიმართ, მათ ხელყუმბარის გამოყენების წინააღმდეგობის გაწევის ვერსია მოიგონეს და ამ დრომდე გამოძიების ფარგლებში შეკრებილი მტკიცებულებები მათ ვერსიას ვერ ადასტურებს და სწორედ აი ამ ვერსიის
არადამაჯერებლობაზე და უსაფრთხოებაზე ლაპარაკობთ ჩვენ ამდენი ხანია. რა შეეხება უშუალოდ მაგარემებას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ წინა განცხადებებში ამას ხაზს უსვამდით, რომ სწორედ აი ამ ხელყუმბარის დალუქვა მოხდა იმ პაკეტში, რომელსაც მიიჭებული აქვს სწორედ ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე სპეცოპერაციებთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიების და სიცხესამართლის საქმის ნომერი და ასევე ძველი თარიღი. რამაც საერთოდ გააჩინა ეჭვები იმის თაობაზე, რომ თქვა აი ამ ხელყუმბარის ამოღება ძალიან საეჭო ვითარებაში მოხდა. თქვენ იცით, რომ რამდენიმე საათის განმავლობაში, მინიმუმ 2 საათის განმავლობაში თემილანის ოთახზე, ისევე როგორც მაჩარიკაშვილების სახლზე სრული კონტროლი სპეცრადმელებს ჰქონდათ. სუსის გამომძიებლებიც კი არ არიან ამ პერიოდში ოთახში შესულები და ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულებების ამოღებაც სწორედ სუსმა მოახდინა, მაშინ როდესაც ის დაინტერესებული უწყება იყო და სწორედ ამ პირების სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა შეესწავლა გამოძიებას. ამიტომ ბუნებრივია, რომ სწორედ იმის გამო, რომ ინსტიტუციური დამოუკიდებლობის პრინციპი დაირღვა და ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულებების ამოღება და შემდგომში მათი განადგურება, თქვენ იცით, რომ ხელყუმბარა აფეთქა სუსმა, სუსის გადაწყვეტილებით თვითონ იარაღი კი მისი ნაწილი იყო შეცვლილი, ასევე სუსის თანამშრომლების მიერ ფლიანობაში ყველა ეს გარემოება აჩენს ეჭვს, რომ წინააღმდეგობის გაწევის და ხელყუმბარის გამოყენების ვერსია უსაფუძვლოა და ის უბრალოდ ძალის გამოყენების ლეგიტიმაციის და რაიმე ოფიციალური ვერსიის შესაქმნელად დასჭირდა სუს. და შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში სპეცრადმელების ჩვენებებმა ეს ძალიან ნაცვლად გამოავლინა, მათ შორის გამოვლინდა ისიც, რომ გასროლამდე გაფრთხილებან რაიმე კომუნიკაცია თემილან მაჩარიკაშვილთან სპეცრადმელებს არ ჰქონდათ და ვთქვათ, ამაზე არავინ არ უთითებს დაკითხულ სპეცრადმელებს შორის და თვითონ მომზადების ეტაპზეც საინტერესოა ის, რომ სპეცრადმელები არ უთითებენ და ამ კუთხით არ კითხვებია დასმულ იმაზე, რომ მათ წინასწარ წინასწარ აგროვებდნენ ინფორმაციას და საკავებელი პირების მდგომარეობის, მათგან მომდინარე რისკების შესახებ, ან მაგალითად სპეცმაზრაზმა არ იცოდა ზუსტად რომელი ოთახში იმყოფებოდა თემილან მაჩარიკაშვილი, მათ არ ქონდათ მათი ოჯახის წევრების ფოტოსურათები და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეს გარემოება უთითებს დაგეგმის პრობლემაზე და ჩვენ იმ თავით უთითებდით, რომ ამ საქმეში უნდა შეფასდეს არამხოლოდ ძალის უშუალო ძალის გამოყენების აუცილებლობის და პროპორციულობის საკითხი, არამედ სპეცოპერაციის დაგეგმის საკითხიც. თამთა, კიდე ერთი საკითხი, ან თქვენ საუბრობთ ბევრ კითხვაზე, რომელიც გიჩნდებათ თქვენ და არა მარტო თქვენ პრინციპში გამოძიების მიმდინარეობის მიმართ და ამასთან ძალიან საინტერესოა ზოგადად რა ქვეყანაში რა მექანიზმები გვაქვს იმის რომ გამოვიძიოთ, როდესაც სამართალდამცავი უწყება ჩადის გადაცდომას ან რაიმე სახის დანაშაულს და განსაკუთრებით იმ შემთხვევებში, როდესაც ასეთ სენსიტიურ თემაზე, როგორიც არის ტერორიზმში ბრალდება, საქმეებზე, რომლებიც შეიძლება შემდგომ გასაიდუმლოდეს, ანუ ასეთ საქმეებზე რა მექანიზმები გვაქვს გამოძიების, როგორ შეიძლება, რომ აი ანგარიშვალდებულების პრინციპი, რომ მე მოქალაქე ვიყო დარწმუნებული ჩემ მიერ დაქირავებული სამართალდამცველების მოქმედების სისწორეში, აი რა მექანიზმები გვაქვს ამისი ქვეყანაში? ისეთ ჩვენ პრინციპში უნდა ითქვას, რომ ეხა სახელმწიფო ინსპექტორის მექანიზმი გვაქვს, რომელიც სამართალდამცავი ორგანოების მიერ უფლებამოსილების გადამეტების, არმების არადემიანურ მოპყრობის ან დაავადებით ჩადენილ ცალკეულ დანაშაულებზე მას გამოძიების და მონიტორინგის კომპეტენცია გააჩნია. თუმცა მისი მანდატი 1 ნოემბრიდან ამოქმედდა და ბუნებრივია, რომ ვთქვათ, იგივე თემილან მაჩარიკაშვილის სიცოცხლის ყოფის საქმეზე, სხვა მსგავს საქმეებზე, რომელიც მანამდე იქნა ჩადენილი, მის მანდატი არ ვრცელდება. ჩვენ პრინციპში წლების განმავლობაში უთითებდით დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის აუცილებლობის საკითხს, სწორედ იმიტომ, რომ სამართალდამცავი ორგანოების ამ სისტემის თანამშრომლების მიერ ჩადენილი დანაშაულებები ძალიან ხშირად დაუჯერი რჩებოდა და ეს სისტემის ლოიალობა ყოველთვის გააჩნდა ამ ტიპის დანაშაულებებს და მე ვფიქრობ, რომ ეხლა მათ შორის ის, რომ სახელმწიფო არ იძიებს ამ საქმეს
ეფექტიანად და კონკრეტული პირებით დასჯა არ ხდება, ისევ ამ ლოიალობის პოლიტიკის გაგრძელება და სამწუხაროა, რომ სახელმწიფო ამ საქმის სოციალურ და პოლიტიკურ კონტექსტს ვერ ხედავს. დღეს მინდა გამოვეხმაუროს სესიაშვილის განცხადებას, რომელიც დაბეჯითებით უკვე ორი წელია საუბრობს იმაზე, რომ ამ საქმეზე საგამოძიებო კომისია არ შეიქმნება. ალბათ კომენტარს არ გავაკეთებდი ბატონის სესიაშვილის სუსის თანამშრომელი რო იყოს, თუმცა მასში, როდესაც ის პარლამენტის წევრია, მას აქვს სამოქალაქო ორგანიზაციებში, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებში მუშაობის გამოცდილება. ძალიან სამწუხაროა, რომ ის ჯერ ერთი, მოდი ვთქვათ, რომ ბატონის სესიაშვილი ერთხელაც არ შეგვხვდრია ჩვენი მიმართვის განცხადებების გაგზავნის მიუხედავად. მან საერთოდ არის ის პერსპექტივა და ის კრიტიკა, რომელიც გამოძიების პროცესის ამ საქმის მიმართ ჩვენ გვაქვს, და ის ძალიან ხელაღებით აკეთებს განცხადებებს იმის შესახებ, რომ საგამოძიებო კომისია არ შეიქმნება და ის რამდენად მისაღები არის თქვენთვის სესიაშვილის არგუმენტი, რომ ის ენდობა ქართულ გამოძიებას და ამ გამოძიებასთან დაკავშირებით კითხვები არ აქვს. პრინციპში ეს იყო რომ თავარი არგუმენტი დღეს სახელისუფლებო მხრიდან რა განცხადებებით გაკეთდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ხომ არ არსებობს რამე სხვა მიზეზი, რის გამოც ხელისუფლება რაღაც ასე შეთანხმებულად ამბობს, რომ კომისიის შექმნას არ დაუჭერს მხარს? იცით, მოდი ჯერ ის ვთქვათ, რომ როცა ის ასეთ განცხადებებს აკეთებს, მაშინ როდესაც ამ საქმეს საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი სოციალური კონტექსტი აქვს და სწორედ ამ საქმის შემდეგ თქვათ იგივე გარკვეული გაუცხოების პოლიტიკა და გაუცხოების მდგომარეობა შეიქმნა ბანკის ეს ხაობაში, იმიტომ რომ მათთვის ძალიან სიმპტომატური საქმე გახდა თემლან მაჩელიკაშვილის საქმე, რომელიც საკუთარ ოთახში მწოლიარე დინარე მდგომარეობაში მოკლეს. ბუნებრივია, რომ ხეობის ადგილობრივ თემი იყო აღშფოთებული და ის მითხოვდა სამართლიან გამოძიებას ამ საქმეზე, და ისინი ახალგაზრდების პეტიციაში პირდაპირ ეწერა, რომ ისინი თვითონ ვერ გრძნობენ თავს დაცულად უკვე საქართველოში, ხო, რადგან ნებისმიერი შეიძლება გახდეს შესაბამისი სტანდარტების დაცვის გარეშე, კეთებულებების გარეშე ამგვარი დანაშაულის მსხვერპლი. უგულებელ ყოს ეს სოციალური კონტექსტი, ამ საქმეში უგულებელ ყოს ინსტიტუციური კონტექსტიც, როცა ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არ შეიძლება სუსის სპეცოპერაციებს გეგმავდეს ესე, არ ქონდეს არანაირი პროცედურები, მექანიზმები, შიდა მონიტორინგის საკითხი და ზოგადად სუსთან დაკავშირებული ბევრი ინსტიტუციური კრიტიკა გვაქვს მისი ჭარბი ძალაუფლების, კონფლიქტური კომპეტენციების შესახებ. ხო, უგულებელ ყოველს ასევე ის, რომ ამ საქმეზე ძალიან მაღალია საზოგადოებრივი ინტერესი. თანდა კითხავთ ახლა, თუ შეიძლება, ჩვენ ვიცით უკვე, რომ ჩვენ ვიცით უკვე რა პასუხი აქვს ხელისუფლებას, რომ ისინი კომისიის შექმნას არ დაუჭერენ მხარს, თუმცა თქვენი მოთხოვნა მაინც უცვლელი რჩება. რა შეცვლის კომისიის შექმნა ამ შემთხვევაში თქვენი მოსაზრებით, მაშინ როცა უკვე ვიცით, რომ სტრასბურგის სასამართლო იძიებს ამ საქმეს, ხომ? ანუ შეიძლება უხეშინა თქვამია, მაგრამ რატომ არ ელოდებით სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც ბევრად სანდო იქნება, ვიდრე ქართულმა გამოძიებამ დადო რაღაც შედეგები? რა შეცვლის კომისიის? კომისიის შექმნა ჩვენი როგორც EMC-ის პირველ ადი მოთხოვნა ნამდვილად არ არის. ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ევროპის სასამართლოს ზე გვაქვს წორება და ჩვენი სტრატეგიაც საქმის დაწყების დღიდან ეს იყო. ჩვენ ადგილობრივი წარმოებაც სწორედ ამ პერსპექტივით დავგეგმეთ და ბუნებრივია, რომ სასამართლოს მიმართ მოლოდინი გვაქვს. საგამოძიებო კომისიის შექმნას ჩემი გადმოსახედიდან უფრო მეტი მიზანი აქვს, ვიდრე მხოლოდ თემლან მაჩელიკაშვილის და სხვა ყოფილი საქმის გამოძიება. თუმცა ახლა როცა საქმის მასალებზე დომა აქვს, რომელიც მანამდე საიდუმლოდ იყო მიჩნეული, პრინციპში ბევრი რამე უფრო მეტად ნათელი გახდა. საგამოძიებო კომისიის შექმნის მიზანი ეს არის მთლიანობაში ჩატაევის საქართველოს შემოყვანის, შემოსვლის და მასთან დაკავშირებით სუსის და სხვა სახელმწიფო უწყებების პასუხისმგებლობის საკითხი შემოწმება. იმიტომ რომ ეს საქმე, ამ საქმეს რაღაცნაირი ტაბუ ადევს პრინციპში მედიაშიც და პოლიტიკურ წრეებში, თუმცა არაერთი ძალიან სერიოზული შეკითხვა არსებობს ამ საქმის ირგვლივ, მათ შორის როგორ მოხდა მისი შემოყვანა, იცოდა თუ არა, ან უნდა სწოდნოდა თუ არა სუს ამის შესახებ და საერთოდ რა პრევენციული ღონისძიებები გვაქვს საზღვრის კონტროლთან, თუ უკვე თბილისში თქვა ასეთი ორგანიზებული დანაშაულებრივ ჯგუფის თქვა აღმოჩენისთვის და მათი საქმიანობის პრევენციისთვის, ხო? ამიტომ ამ საქმეში და მე დარწმუნებული ვარ, რაც უფრო გავადრო, უფრო მეტი კითხვა გაჩნდება და ბევრ კითხვას პასუხიც გაეცემა და აქ კიდევ უფრო ფართედ დადგება პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი
სუსის მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან. ამიტომ როცა კომისიაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ არამხოლოდ ამ პანკისტის ეპიზოდზე ვლაპარაკობთ, არამედ მთლიანად საქმის კონტექსტზე და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხი. მე შეგახსენებ, რომ რამდენიმე ბრალდებული ამ საქმეზე, რომელიც დღეს სისხლის სამართლებრივი წესით პატიმრობაში იმყოფება, ისინი უთითებენ, რომ ჩატევის შემოსვლის შესახებ იყო ინფორმირებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მაღალი თანამდებობის პირები. ეს მინიმუმ უთითებს იმაზე, რომ მათ ამის შესახებ ინფორმაცია ჰქონდათ. თუმცა და საგამოძიებო კომისიის შექმნის მიზანიც სწორედ აი ამ ძალიან კრიტიკულ კითხვებზე პასუხის გაცემა. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ამას თავიდან ირიდებს ხელისუფლება და თქვენ კითხვა იყო, რა ინტერესია, როცა სესილიაშვილი ამაზე ესე ღიად ლაპარაკობს. მე ვფიქრობ, რომ მათი ინტერესი სწორედ აი ამ პრობლემური ეპიზოდის და პრობლემური პასუხისმგებლობის არ გამოკვეთის ინტერესი უფრო მეტად არის, იმიტომ რომ აქ უფრო ბევრი, კიდევ უფრო ბევრი შეცდომა იყო დაშვებული, მე ვფიქრობ, სახელმწიფოს მხრიდან. პრინციპში ჩვენ გვაქვს გამოცდილება ხო ამ ქვეყანაში საგამოძიებო კომისიის, აქ მარტო სამართლებრივ საკითხებზე არ იქნებოდა საუბარი, ალბათ მთავარი არის რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი დადგება მთელი რიგი უცხებების, თუ ყველაფერი ისეა როგორც მალხაზ მაჩალიკაშვილი ამბობს. და ძალიან საინტერესო თავად ბატონი მალხაზის ფაქტორიც, მესამე წელია უკვე სამოქალაქო პროტესტს აწარმოებს მალხაზ მაჩალიკაშვილი, რამდენად იგრძნობა, რომ საერთაშორისო ორგანიზაცია, მაგალითად, როცა ევროსასამართლოზე ვსაუბრობთ, ევროსასამართლო შეიძლება გააგრძელდეს, რა ვიცი, 5-6 წლის მერე შეიძლება დადგეს განაჩენი. რამდენად სწრაფი იქნება, ანუ რამდენად შეძლებს საერთაშორისო ინსტიტუტები, რომ სამართლიანობის აღდგენაში თავისი წვლილი ცოტა უფრო ფორსირებულად შეიტანოს და რაღაცა დროში გაწელილი პროცესი არ მივიღოთ, ბევრი ასეთი გაწყვეტილება გქონია, მათ შორის რა ვიცი, 2019-ში გამოქვეყნდა ნაციონალური მოძრაობის დროინდელ რამდენიმე საქმეზე გადაწყვეტილება, ხო, ანუ და 10-11 წელი შეიძლება გაიწელოს მაქსიმუმ ეს საქმეები და რამდენად ველოდებით, რომ უფრო ფორსირებულად გაივლიან საერთაშორისო ინსტიტუტები. ისეთ გარკვეულად მე უფრო მაქვს მოლოდინი, რომ ეს საქმე შედარებით დროულად იქნება განხილული, სწორედ იმის გამოც, რომ ამ საქმეზე დაჩქარებულად დაიწყო სასამართლო წარმოება, ჩვენ საფულის დასაწყისში მივმართეთ ევროპულ სასამართლოს და სექტემბერში მათ უკვე დაიწყეს კომუნიკაცია მთავრობასთან და 31 მარტისთვის მთავრობას უკვე აქვს ასე თქვა მოთხოვნა გაგზავნილი საკუთარი მომხდულის წარსადგენად. ამიტომ გარკვეულწილად ზოგადად უნდა ითქვას, რომ ევროპულ სასამართლოში მთელი რიგი რეფორმები გატარდა იმისთვის, რომ საქმეების განხილვა უფრო დროულად მოხდეს, იმიტომ რომ გაჭიანურების პრობლემა იყო და გადატვირთულობის გამო გაჭიანურების პრობლემა იყო სერიოზული გამოწვევა სტრასბურგის სასამართლოსთვის. თუმცა მთელი რიგი რეფორმები გატარდა იმისთვის, რომ ეს გამოწვევა დაიძლიოს და იმის გამოც, რომ საქმეზე გარკვეულწილად პროცესები შედარებით სწრაფად მიდის, მე მიჩენს იმედ, რომ შედარებით განხილვებიც უფრო სწრაფი იყოს, თუმცა აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ მას რამდენიმე წელი დასჭირდება, ამას ბუნებრივი აცნობიერებს მაჩალიკაშვილების ოჯახიც და ისეც აბსოლუტურად გვესმის, რომ საგამოძიებო კომისია და ლაპარაკი რაღაცა ტიპის მას პოლიტიკური წინაპირობები და შეთანხმება სჭირდება და როგორც ჩანს ამისთვის მზად, ამისთვის მომწიფებული მართველი პოლიტიკური გუნდი არ არის. ამიტომაც არის, რომ ბატონ მალხას ისევ როგორც მაჩალიკაშვილი უკვე ქუჩიდან უწევს სიმართლის მოთხოვნა და ამ საქმეზე სამართლიანი მართველობის აღსრულება. აქვე რომ დავამატო, ანუ არ ჭირდება ამ საკითხს სრულად ხელისუფლების მხარდაჭერა, ხო, ანუ საკმარისი იქნება ოპოზიციურ პარტიებს დამატებული 2 ათეულიც არა მართველი პარტიიდან. არის თუ არა კომუნიკაცია? ინიციატივას 50 ადამიანი სჭირდება. არის თუ არა კომუნიკაცია კონკრეტულ ადამიანებთან მათ შორის მართველი პარტიიდან, რომ შეძლონ რაღაცა ამ საკითხში მალხაზ მაჩალიკაშვილის მხარეს დადგომა? გაქვთ თუ არა თქვენ ასეთი მოლაპარაკებები და შეიძლება თუ არა ველოდოთ კიდე ერთხელ აუჯანყდებიან თუ არა ბიზნეს კონკრეტული დეპუტატები? ესეთ ხო იმ აჯანყების ნამდვილობის გონი არავის გჯერა. ჩვენ საგამოძიებო კომისიას აქ თქვა აქტიურ ლობირებას ვეწეოდით რაღაცი წინა წლის გაზაფხულისთვის. შემდგომში იმდანაც ესეთი ცალსახა იყო მართველი გუნდის მხრიდან პასუხები, რომ თქვა რაღაც გაგვიგრძელები ამ კუთხით რაღაცა ტიპის ლობირება.
თუმცა ბუნებრივია რომ ეხა შეცვლი კონტექსტში მაშინ როდესაც მათ შორის ქართული ოცნება ძალიან მნიშვნელოვანმა წევრებმა დატოვა, გარკვეული მცდელობა შეიძლება ითქვას რომ კიდევ ერთხელ ღირდა. Თუმცა ისიც კარგად გვესმის, რომ ეხლა გარკვეულწილად ისეთი რთული წინასაარჩევნო პერიოდია, პოლიკურთხის წესრიგში ბევრი სხვა თემა დგას, რომელიც ხშირად გადაფარავს ხოლმე ფაქტიური ადამიანების თუ ვთქვათ მართაჯულების ინდივიდუალურ შემთხვევებს, მართაჯულების განხორციელების ინდივიდუალურ შემთხვევებს და არ ვიცი მაინც რამდენად არის ვთქვათ წინასაარჩევნო პერიოდი ამისთვის მზად, ხო, იმიტომ რომ როდესაც სხვა კონტექსტია, სხვა სტრატეგია. თანთა ბოლო კითხვას დაგისვამთ. თემე რომ დღეს თქვა მალხაზ მაჩალიკაშვილმა, რომ ისე გაშლის კარავს და კარვიდან გააგრძელებს პროტესტს. ჩვენ ვიცით, რომ ახალი წლის დღეებში მისი კარავი აიღეს. ექნება თუ არა უპრობლემოდ ეს საშუალება, რომ ისე გააგრძელოს პროტესტი ამ ფორმით? ხო, ჩვენთვის როგორც ცნობილია, ადგილობრივი მერია 15 იანვრამდე აპირებს წინა სახალხო, თქვათ, აი ატრაქციონების იქ განთავსებას და შემდგომში მათ თითქმით უნდა აიღონ და ამის შემდეგ ბუნებრივია, რომ მათ აქვს კონსტიტუციური უფლება კარვების გაშლის და შეკრების თავისუფლების სარგებლობის და მე იმედი მაქვს, რომ ამ ტიპის პრობლემებს მაინც ხელისუფლება ბატონ ახალ მაჩალიკაშვილს არ შეუქმნის. ამოდროულად უნდა ვთქვათ, რომ იმ სივრცეში ბევრი სხვადასხვა ჯგუფი სარგებლობს პროტესტის უფლებით, მათ შორის დეკანოზი გიორგი მამალაძის ძმა, ასევე სირცხვილიას აქტივისტები და ბუნებრივია, რომ ვთქვათ, ზოგადად ამ სივრცეს ეს პოლიტიკური და პროტესტის მნიშვნელობა და სიმბოლურობა ყოველთვის ჰქონდა და იმედია, რომ მერია ამ ასეთ უხარისხო ატრაქციონებს მუდმივად არ დატოვებს პარლამენტის წინ და ამ სივრცეს მის პოლიტიკურ ბუნებას და სიმბოლურობას დაუბრუნებს. მადლობა თამთა, მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი.